უკანონო ბორდერიზაციის პარალელურად რუსეთის პრემიერი ნატოსა და ალიანსში გაწევრიანების მსურველ ქვეყნებზე მორიგ მუქარის შემცვლელ განცხადებას აკეთებს, როგორც დიმიტრი მედვედევმა სერბულ გამოცემასთან განაცხადა. ნატოს ყველა მცდელობა ჩაითრიოს ალიანსში ის ქვეყნები, რომელთა შიდა წინააღმდეგობები გააჩნიათ, საკმაოდ საშიშია. ეს არის ციტატა, რომელიც შემდეგნაირად გრძელდება, რა ხდება საქართველოს ან უკრაინის შემთხვევაში. ამ ქვეყნების ვითარება მარტივი არაა, უფრო მეტიც, არავინ უარყოფს, რომ რუსეთს თავისი ინტერესები აქვს საკუთარი უსაფრთხოების დაცვასთან დაკავშირებით. ჩვენ ატომური ქვეყანა ვართ და ნატოს სურვილს განათავსოს თავისი ბაზები ჩვენს შემოგარენში. Პოლიტიკური და სამხედრო გზით უპასუხებთ, აცხადებს დიმიტრი მედვედევი. ამ გზავნილს უკვე უპასუხეს თბილისში ოფიციალური პირები მოსკოვს კიდევ ერთხელ ახსენებენ, რომ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია არ არის არავის წინააღმდეგ მიმართული. საერთაშორისო საზოგადოების გააქტიურება ჩვენი ქვეყნისთვის არის ყოველთვის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ამ კონტექსტს, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ეს არ არის ახალი და ჩვენ მსგავსი განცხადებები პირველად არ მოგვისმენია. ამ განცხადებების საპასუხოდ ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია არ არის არავის წინააღმდეგ მიმართული. საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის მიმართული ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობისკენ და ის არავის არ ემუქრება. ეს არის ჩვენი პოზიცია, რომელსაც ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების წინაშეც და მათთან ერთად ვახდენთ ამ პოზიციის დეკლარირებას. ჩვენი პოზიცია იცით, ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი ქვეყნის, ნატოს კერმისტრაფება, ნატოს კერმისტრაფება ძალიან ბევრ ამას ვაკეთებთ. ერთ-ერთი მართლა არაწევრი ქვეყანა ვართ, რომელიც ძალიან ახლოვართ ჩართულები ვართ ესევე ოპერაციებში. ავანის მიმართულება იქნება თუ სხვადასხვა მიმართულებებით, ისე რომ ჩვენ არჩეული გვაქვს ჩვენი მიმართულება და ამას მიყვებით. მაშინ როდესაც რუსეთს ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, ანექსირებული აქვს ყირიმი და აგრძელებს აბსოლუტურად საერთაშორისო სამართლის საწინააღმდეგო პოლიტიკას რუსეთისგან და მისი პირველი პირებისგან ადეკვატურ შეფასებებს და პოლიტიკას არ უნდა ველოდოთ. უნდა მივახციოთ ჩვენ სტრატეგიულ მიზნებს და დიახ, ჩვენ გავხდებით ნატოს წევრები და ჩვენ ვიქნებით მშვიდობიანი ცივილიზებული ქვეყანა, რა თქმა უნდა, ტერიტორიული მთლიანობით.